გაუმარჯოს მეორედ. თმების შეკვრა არ დამიწყნია, სანამ ვიღაცა მეტყვის, რატო თმები მანამდე არ შეიკარიო, მაგრამ მოვიხსენი პირიქით ხალხო. ისე მქონდა გაჭერილი, ისე რომ რა იყოს. ვხატავდი 2 მანქანა დავხატე, ერთი გადამრჩა, მაგ მანქანებიდან. ყველაზე ადვილი მოვიტოვე ელვა მაქვინი. ეხა დავხატავ. სასაცილო რა არის, ვისაც გაქვთ ეგ მულტფილმი ნანახი ელვა მაქვინის. ელვა მაქვინი რომელ მანქანაში სვავდნენ დიდი კუზაუანი მანქანა, მაკი რომელსაც ქვია. ზედა ხატია ელვა მაქვინი და ანუ ეგ ცარუჭკა დავხატე ეხლა, ანუ მაკიც დავხატე და მაკს ახატია ელვა მაქვინი. ეხლა უნდა დავხატო ელვა მაქვინი. ანუ გამოდის რომ იმ საროჭკაზე დავხატე, სურათს ჩავაგდებ, რა ვიცი თუ არ დამავიწყდეთ, ხო იცით მე მავიწყდება ხო. ხო და ეხლა მეორეც უნდა დავხატო რა გამოდის მასზე. რაც შეეხება დღევანდელ ჩემს ამბებს, დილანდელი ქაოსის შემდეგ თუ რა ვქენი და როგორ ვქენი. ანუ მივალაგე მოვალაგე დიდად ძალიან არ დავაკვდი, იმიტომ რომ ხვალეთ სახში ვარ. ხვალე შოპმარინაში ვაპირებდი წასვლას, მაგრამ არ წავალ ჯერ იყოს თანხებს მოვიძიებ კიდე ჯერ მოსაცემები აქვს ეს ბოლოს არის ისინი და ბარე მეთქი იქნები იოანესთვისაც რაღაცა შემხდეს რომ ვიყიდო თან მე უნდა წავიყვანო იოანეც. აუ აგრილდასავით. ხო ეხა ჩამოველი რომ ყავა მინდა დავლიო. და დასალაგებელებს კიდე ხვალეც დავალაგე. ეს ჩემი პრინცესა. თქვენ ხო იცნობთ ჩემ პრინცესას? ზედ მიდიხარ. თქვენ იცნობთ ჩემს პრინცესას? ეს არის გოგო, რომელსაც პრივილეგიები აქვს სახლში. ჩემი პრინცესა და საყრელია. ჩემი შავტუხა გოგო, ბავშვები ეყოლება. შაშან დაეხოცა. პატარა იყო და არ იცოდა მოვლა. იმედია ხა ეცოდინება და პატარა კრუტებს მივხედავ. ხო, რადგან ისინი გასაჩუქებლები აღარ ამყავს, უფრო სწორად გოგოები აღარ არიან და აუცა საარეცხი მანქანა გარბის. მოდი წყალს დავდგავ, უცბად და მე გავაგრძელოთ. აქ არა მაგაკეთებული სინამდვილეში არაფერი. ჭურჭელი დავრეცხე მარტო და აი ზერელეთ რა დღეს თელღე ზერელეთ იმაშვები. უხნა მოვკარიხელი აივანი რაღაცა ფეხსაცმელები პლოშატკის ქვეშ რაღაცები ანუ თვალს მოვაფარე დაუთავებულები ყო რომელიც ყველას ძალიან მეზარებოდა შევალაგე ანუ კარგად ვიმუშავე რა ჩემი თვალით კმაყოფილი ვარ ქრიანობაში უბრალოდ აი რო იტყვენ მტრები და ძირის ძირობამდე არ მიქნია არაფერი ძირითადად ვზივარ ვეცხავ აბდრები უცბად ჰოფობ და მორჩა და რადგან ხვალე არ მივდივარ დანარჩენს ხვალე ვიზავ რა დღეს რო იტყვიან ორიენტირებული ვიქნები რომ მარტო ვხატო იმიტომ რომ ეხლა მოწერეს ნახატზე რომელიც საკმაოდ რთულია საკმაოდ შრომატევადია არ ვიცი შეიძლება თქვენს გაქვთ ნახატი წერლები არიან შავებში ჩაცმულები ვაჟა აკაკი ილია ორია კიდე შოთა არა შოთა არის ყველა ვარიანტი ისინი ზუსტად აღარ მახსოვს ვინა ილია და აკაკი მახსოვს ხო და ერთად დგანან რა ესე განგსტერულად ხო იცით ეგ თუ მომცეს ეგეც და შავი მითავდება კიდე ღმერთო შავისთვის ვყიდულობ მთლიან შეკორას ხოლმე ცალკე შავს არის მაგრამ ქართულია თან შავი ცალკე მაგრამ ისა არ ვარგა თორე მაქვს ნაყიდი შაშან ვიყიდე საერთოდ არ ეს შიგნან მაიკა მიჩანს და დამღანა საერთოდ ვაიმე საერთოდ არ ვარგა ეგ შავი რაღაცა ბლანტი არის და შავიც არ არის რაღაცნაირია ხო და ისევ იმ რუსული ძალიან მაგარია რა ისეთია თუ ასეთია რუსული ძალიან მაგარი
ეხა მინდა რომ ეგ გადაგხდეს და არა მოგაპირქვაოთ. და ეხა სავარაუდოდ მე რო დავდგები, ესენი წამოვლენ ჩემზე. ეს საიდან მოდის უყურეთ. ეს საიდან მოდი, ჩემო პატარა, მოდი ესე გაიჭირე. ვიდი, ჩქარა აი ესე გაიჭირე, ჩარა რომ ჩაგეხუტო და გაგჭიტო. აი მე როგორ მიყვარს ეს გოგო და არა, გოგო არ არის, გოგო მეგონა და ნახე როგორ არის მოკრული. აი მის ბავში, ხა უყურე ჩავსვა. უარ მატკიდო. ხალათზე რო ამოდიან ხოლმე არაა პრობლემა და ეხა მტკივა ხოლმე მე ჩხურიკე. მოდი. 1-2 და აი მე უნდა მატკიდოს. 1-2 და ჰოპ. და გიჭირე, ისე ვიქნა მოდი. რატო მოდი ხარ მაგედან? მოდი შენ საქამოძე. მოდი დედაც. მე კატა გადავაგებ. მოდი აქ. მოდი. გადავედი ჩემო პატარა, მოდი. არა, კარგია, ეს ამყავდა ეს მეყოლება, შენ არ ამჭირდე. ჩემი თბილი და ტკბილი. მოდი პატარა. მოდი, მოგეხმარო თორე დამკაწრავს. ვინ არის ჩემი ლამაზი? მე რა კარგია. შენ რატო არ კოტუნებ? მის მიყვარს როგორ. ბავშვები ცეკვაზი არიან. მე და ნინო ვართ სახლში. მეთქია. ხო, მართლა ის დამავიწყდა მე თქვა რომ ორ შაბათს ვიყავით. მოგიყევით მე მგონი, თუ არ ვიყავით, ფინკლის სახლში ვიყავით, მოგიყევით და არ მახსოვს მოგიყევით თუ არა. შენი გოჭი. კაი იყო. ხო, მოგიყევით როგორ არა. ჩადი. თორე აი ესე არ შემიძლია, შემეჭმევი, ნახეთ რა საყვარელია. ეხით. ნახეთ როგორი თბილია და როგორი ტკბილია. შევჭამო. ზერო კარგად გაბოვა. მიუხედავად იმისა, რომ ეს რეები დამაყარეზეთ. მიუხედავად იმისა, რომ კატასტროფა ცხოველია და რაღაცა ესენი რაც ყავს, ანუ რაც მომიყარეს და იძულების წესით გამაზრდებინეს. არ დამიბანია ესენი. ამიტომ აი წავიცი წეღან თეთრი საღებავი. კი გამოეცლება, ეხა გუაშია, მაგრამ მინდოდა რომ ხვალეც ამცნოდა და მეცნობა ერთი რა. არც თუ გაეცალა. ეს ალბათ სულ რაც მე ვიარსებებ, ეს სულ მექნება. ეს ზედა. გუშინ დიდი ძალის ალაფრანი ვიყიდე. სამიცალი. ეს მეგონა რომ თეთრეულსაც დავრეცხავდი, მაგრამ ჯერ ისევ შავეულზე ვარ გადასული. ესენი აკრილაგია და აი ეს ვიყიდე კიდე. პროცეულის. ბარბარე კარგა იბანს ამით თავს. ჰედელშორდესი არ იყიდო, ხახო საშინელება. მე ვიყიდე 20 ლარი მივეცი და სხვა შორის ძალიან ბევრი არის, მაგრამ ვიფიქრე რომ ისევ ის ჰედელშორდესია მეთქი რაც იყო. ოდესღაც, მაგრამ არ არის ეგ. 7 ლარიანია ეგ და 100 თავით ჯობია. ეს ადუღდებოდა დავასხათ, წავიდეთ მაღლა და შევცივ და სხვათა შორის და ფეჩით ავანთე. მე მგონი ავანთე. თუ არა ავანთე. იმიტომ რომ იოანეს ციოდა წეღავდა. წუთში ეს გამოირთვება და ვაპირებ კიდე ერთი შევაგდო, შევყარო. უკვე ისეთ ვაიქეცე შუქჩავაქრო. ოპა. უკვე ისეთ სიტუაციაშია, რომ ამინდები, რომ ნუ კი გრილა, მაგრამ ისა. ზამთრის ტანსაცმლის შეყრის დროა რა. შეკჭა. შეყრის კი არა, მოცილების იმეებიდან, კარადებიდან და რაღაცები გასარეცხია, რომ
მე თუ კარგად ვივაშკაცე. თლიანობაში ხა გეტყვით რამდენი დამრჩა დასახადი. 1 2 ერთად მომიტანეს 5 მაქვს დასახადი. ხო და თუ ვივაშკაცე, კაი გოგო ვიქნები და დღეს დავხატავ. ჯერ ეგ 6 საათია და წესით 12-მდე თუ არ ვიზარმაცე. ხა ეს ელვა ადვილია. მაქვინი, ხავშენ ცივდა შეგცივდა შენ. ადვილი დასახატი ელვა მაქვინი. მე მაგს კაბზი ვარ ხოლმე მე. და დედა ნახავს. მან ახნება დაამთავრე გადაასწორე? მაშინ და დედა ისე რომ გავთიშავე მას ვიდეოს ნახა. აუ ეს კამი მომეცი რა. მაგაზებზე ვარ ხოლმე აშკარად. ირვი აშვერი დავჭი. ხო და 12-მდე თუ კარგად მოვიქეც. ეხლა რომ დავიწყებ დაახლოებით თქვა 7-20 წუთია. კაი, დავიწყებ 7-ზე, მანამდე ახ ვიდეოში ჩავწერ რაღაცა რა ვიცი, ცოტა ვიზარმაცებ და შევცივდა. 8-ზე რომ დავიწყო, 7-ზე რომ დავიწყო. სავარაუდოდ წრის ნახევარზე, ნუ მაქსიმუმ 9-ზე უნდა მზად გქონდეს და მორჩები თუ არა უნდა მივწერო. წეღანოინი მომივიდა. ეს დღეები რომ სამსახური რომ დაიმთხვა ხო გითხარით რომ ძალიან გამიჭირდა გათენება რა, ნუ გატეხვა ძილის და არა ამ ბიჭებს უთხარი რომ 2-3 დღეში დღეს არის მესამე დღე წესით ვასწრე. 2-3 დღეში იქნება მეთქი რა, ანუ იმიტომ რომ თადარიგი დავიჭირო, ჯერ მანამდე კიდე მქონდა ისინი საროჭკები. ხო და თან მე ერთი ის დაემთხვა რომ ეგ ხინკლის სახში რომ ვიყავი წასული, ანუ ფაქტიურად ეგ დღე გავახალტურე ნახატებისთვის და გულწეღან მომწერა ამ ბიჭმა რა რომ ჩვენი საროჭკები მზად არის და მეთქი ბოლო საროჭკაღა დამრჩა მეთქი არა და ბოლოს წინას ვამთავრებდი ამას რა და აუ ჩამიგდებო სურა ჩამიგდებო და მესეჯერი ვეღარ გავხსენე. ფათაფუთი დავამთავრე და ჩაუგდე. ხო და როდესაც ახლა იმედს ვაძლევ ადამიანს და ვპირდები, უნდა გავაკეთო ყველა ვარიანტი რა და მიხარია რომ ერთი ღამე უხსოვს დამთავრდება, აი იქ არის ელვა მაქვინის საროჭკა და დავიწყებ ახლა. ინგრე. ნინო, თქვენს გითხრეს რაღაცა თეატრიო რაღაცა ბარბარის კლასი, რომელიღაცა თეატრმა შესთავაზა რომ ტრანსპორტს გამოუყობე ბარბარის კლასს არა ზოგადად სკოლას არის რომელიღაცა კლასებს ალბათ. გამოუყობენ მანქანას, წაიყვანენ, მოიყვანენ, საბაგიროთი გაასეირნებენ და დააბრუნებენ უკან. და ამ ყველაფერში ჭირდება ძალიან იაფი 35 ლარი. მე მგონი. და არითება რას იზავე როგორ იზავე. ხო შეიცვალა კიდე ისინი მაგალითად. აი ხა ხვალე ვაპირებდი ბარბარის წაყვანას. ხო და შეიცვალა სკოლაში შიდა კანონები, ანუ მე თუ ბავშვს წავიყვან, თუ ცუდად არის, უნდა ცნობა მივიტანო, მაგრამ ახლა ზახში შემთხვევაში, როდესაც ვირუსი აქვს, მე ექიმთან არ მივიყავ. ვაცდენინებ, მაგრამ არ მიმყავ ექიმთან. რომ ექიმი მე თბილისში ვიყავ აღრიცხვაზე, ვარკეთილში, ევექსში და ეხა ის რომ ეხა გრიპი აქვს და სიცხე აქვს სიტყვაზე დაბალი თუ არ ახველებს ან რაღაცა არ მიმყავ ექიმთან. ეხა ფიზიკურად ექიმის ცნობას ვერ მოვიტან, ხო? ხო და ეგ არ ვიცი როგორ იქნება ეხლა. ანუ ადრე იყო დაურეკავდი გააფრთხილებდი, ეტყობა ბევრი, ანუ ნახე შეიძლება ბევრი აცდენს ესე სოგი გამოვა, უიქ არია, არა მესმის და მართლა კარგია და მართლა ის, მაგრამ აი ხა მაგალითად რომ გავაცდენინო იმის გამო რომ აი ცხუში რაღაცა ჩამოსდის და უბრალოდ ცხებსაც არ გადასდოს, მე მაგ შემთხვევაში ვერ ანუ მაშინ და განცხადება დავწერო. ხო, აი მაშინ განცხადება უნდა დავწერო და შეიძლება ხა მე თუ ვერ დავწერ ლაშა დავწერ თუ არა და უნდა ჩავიდე და განცხადება დავწერო, პასუხისგებლობა არის ძალიან კარგი გადაწყვეტილება თუ არა და ნინო, მამას კომპიუტერი არ გადმოაგდო. გამოწიეს კამიანად აქ თუ ვერ იყო. ხილად. პასუხისგებლობა არის, როდესაც ბავშვს ვაცდენებ, უნდა იცოდეს, უნდა დამიგდო კომპიუტერი, აქ დადე.
რა ეცაკეთებ? გამოვლენ, უი წვიმა არის, უი ქარი ცოტა მეტად უბერავს, უი ის. მაშინ თელი ზამთარი არ უნდა იყოს, ახლა ძირითადად კიდადიან მანქანები და დაყავთ. ხშირ შემთხვევაში იმასაც ვისაც დაყავებას წესვერებას ცოტა მიჩქაროს მაგრამ. მეორე შემთხვევაში ის არის კიდე რომ ეხა ძალიან საშინელება ხდება ჩვენთან სოფელში. აკეთებენ გზებს და არის საშინელება. ჩვენები რო გამოდიან ხოლმე. დედაჩემი რაღაც ბოტებით გამოდის ხოლმე იქამდე ან ჩემ ძმას გამოყავ ხოლმე წინაზე ბოტები უცნად გამოსულიყო. რომ აი ქვიშარუა ცოცხე ხო რო ჩაფლავ და ნენელა რო ჩადიხარ თუ დროზია. აი ეგეთი ფაფა ტალახია თან აი ისეთი ტალახი. გზები აკეთდება, განაცუდი რამე კეთდება, კეთდება გზები. მაგრამ ყველგან არის მონგრეული და რა ვიცი წესი ძალიან კაი იქნებოდა სადაც მოთხრიდნენ იქ დაეწყოთ ანუ ეტაპობრივად რა ვიცი თან მთელ მარტყოფს ათხრიანას ან თავიდან ბოლომდე დაიწყებენ რა იქნება კაცვარძის ძალიან გისახდება გაუსაძლისია და როცა წვიმს ყველა მანქანით ვერ მიდის და ყველას არ ემსახურება სოფლის რაღაცა და სკოლის ტრანსპორტი ანუ იმასაც თავისი წესებია და იმ პატარა მანძილზეც ვიღაცა რო ფეხით მიდის სკოლამდე იცეთი საშინელება ხახო ისეთი საშინელებაა რა და ნუ არ არის ისა რომ გასამტყუნებელი რომ ხა მაგალითად მე დამეზაროს ბავშვის ფეხით გაშვება და მოდი დღეს დავტოვებ იქნებ ხვალე გაშრეს ან რაღაცა ეგეც მესმის ისიც მესმის ძველი თაობა რო ამბობს ხო რა ჩვენ საიდან სადამდე დავდიოდ ეგეც მესმის იმიტომ რომ მეც მივლია ამასე სუფეხი დავდიოდი ხომ ხა სად იყო მანქანა და ხა ძალიან ერთეულები დადიოდნენ მანქანით ძალიან ერთეულები მანქანით მე არ მახსოვს სკოლაში ავსულიყავი ჯერ ისე რომ ძალიან შორს არ იყო ახლო იყოს სკოლა და უფრო მოკლებზე დავდიოდი ხოლმე ბილიკებს რო ეძახდით ხოლმე რაღაცა და ძალიან სასიამოვნო იყო ხოლმე იქ სიარულის პროცესი იმიტომ რომ მე ჩემი ფანტაზიები მქონდა ხოლმე იქ რაღაცა რუკას დავხაზავდი რაღაცა ძალიან კაი იყო ხოლმე და პლუს მით თოკით რომ რამდენიმე ნაჭერ შეშას რო გადაუჭერენ და წაიღებ და სალიერკა რაღაცა ხო იცით მორიგეობის ცხრილი იყო ხოლმე რომ მაგალითად ორშაბათს უნდა მოიტანონ შეშა ამან რომ თბილად ყოფილიყავით და სალიერკა რა თქმა უნდა ასე რომ ეგ გავიარეთ ჩვენ უკვე ეხლა ეს ზარმაცი თაობა მოდის რომელიც გამოვლენ და უი მზე არის დაგცხება უი წვიმა დავსველდები და უი ქარია თბები აგვეწეწებას თაობაა თუმცა არის ხალხი არიან ბავშვები რომლებიც იქიდან იქამდე მოდიან ფეხით არც დაიკვნესებენ და არც დაიწუწუნებენ ხობშტობა აი ხა დაჭექი მაგიდასთან სასწრაფოთი შენ ხერხემალს ეგარ უნდა დროზე დაიდო კალთაში მოიკაკო მოისაქნა შახმატის ცხენივით დაჭდა და всё ეს ცხელი იქნება და ისე ფეჩზე დავდე აურა კაია ეგ მე მინდა სკაფების მეტი რა არის შვილო ჩემო აიქა აი სხვათა შორის ეს დღეებია სულ მეძინება აი ესე ვშვების სულ ეხა ასერთ არ მეძინება და ხვალიც მაგას ვაპირებ ხვალ ვაპირებ ნინოს გავამზადო ისევ რა ქვია უბრალოდ დასიგული მოგთული მეჩვენე ნინო მე მოგყელიდან ავსუქდები ხვალ ვაპირებ ნინოს ჩავაცვა დავახურო თვები გავუკეთო და ისევ წავიდე და წავკვდე მე ისე კარგად მეძინე ისე კარგად ორი წესია აბა რო წახვალე მე უნდა ქუსლით დავეკიდო იმაზე არ მოგეწოდა დღეს რომ მე მეძინე და შენ წახვედი არა რატო ჰა მე მეძინე და მეძინე მე გავიარე უკვე რომ მეძინებოდა და ძალ რო გავყვრიდნენ ხოლმე თან ჩვენ 9-ზე გვეწყებოდა 9-ზე იწყება სულ რა ბარბარეს აქვს ხოლმე მაუსის აბა ნახე იქ ხوارუდე იმაზე უნდა შევსულიყავი
მანდარი? შოპ მარინას Facebook გვერდზე ეგეც დამავიწყდა, რომ ენახა რა ხდება ხვალე. და თუ რაღაცა და ანუ ნახავ მაინც რა. მე უბრალოდ გაცდენებზე შევიკავებ თავს, იმიტომ რომ ჯერ ისედაც უწევს ბარბარეს გაცდენა და ივანესაც თურქეთის ამბების გამო, მაგრამ მაგ შემთხვევაში უკვე ლევანი აკეთებს საბუთებს და ოფიციალურ მიმართვას დირექტორთან და თვითონაც ჩადის რა თქმა უნდა და პასუხისმგებლობა მაღალია მაგის გამო და ის საათებს მე აინაზღაურებენ ბავშვები თვითონვე, ანუ ვალდე მოიცა სკოლის ბრალი არ იქნება, რომ რაღაცა დააკლდებათ რა და ორმაგად იმუშაონ, რომ ის ერთი კვირის განმავლობაში რაც რამე იქნება, თან პლუს ახლა გამოცდები მოდის. ეს ყველაფერი უნდა აინაზღაურონ ასე. ხო, ასე გიგდებ? ქეთია? მათხოვე და მოусმინოთ. დავალებები არ დაუწერია? ის სვერაკეთებს ტელეფონი კი არა, კომპიუტერი გაუφუჭდა და. თქვენ სამნი ხართ ამ ჯგუფში? არა, ელენეცა. მოიცა გიხეწები, ძალიან მიყვარს ხოლმე მათი ჯგუფის დათვალიერება. ჯგუფს აწერია ნაკრები. ნაკრები რისი ნაკრები? ფეხბურთის თუ თქვენი? ხო. ფეხბურთი. ეხლა ნახოთ ვინ არიან აქ. დაჯექი წადი იქ მე ვნახე. ელენე გოგოჩაშვილი, თომა გუგუნაშვილი, ნინო ახობაძე და ქეთი ატიკაშვილი. ანას არა გყავთ? ანას არა, დემას. არა, აქტორიანის კიცი. ეხლა ხმოვას უნდა მოусმინო. მოусმინოთ ვის ეს ვინ არის? თომა? ხო. დღევანდელი რომელია? რავი, ჩამოყევი და ყველა დღევანდელი. ზუსტ ყოლები. აუშემორო ვინ ჩარაფერს არ ვაკეთებდა. სანამ მეოთხე კლასი. მე ხარ ტიჟა. სანამ წე ხოლმე 1-7-ისკენ რა და მან მე სანამ დავწე გახდება 9 საათია, მე ცოტა ხანი უნდა ვიყო და აღარ ეგრე არ მიგია. თამაში უნდა. შედით მე შვილო რატო აწუხებ და იმ ისცაც ეს თომარი. არა, ქეთია. თამაში მოდი რომ პოროკოთ და რაღაცები ვითამაშოთ. სანამ დავწე დავალებებს. ანუ ბავშვს ეზარება წადი შვილო ცოტა ხანი მიდი ისაკენ შედი ოთახში ხალათ შემოიჭ და შედი ამას ხო გააკეთე ეგ არაფერი არის დაიცადე აი ჯგუფი უნდა ნახო ხო არ გეჩინია ნაგერ ეკავს ქეთო წადი მიდი შეშიგნ ისაკენ სადაკავე წადი იყოს ეგა შემოიჭრა შეგციდეს სადაქალოს და საძმაკაცოს ჩათი. ბევრს არ აქვს ხა მესენჯერები და კომპიუტერის ტელეფონები ჯერ ახლა ის არის აი რო ყიდულობენ ხოლმე ხაცა. ხო და ამასაც არ ქონდა მესენჯერი, არ ვფიქრობდი რომ Facebook-ი ზოგადად არ ვფიქრობდი რომ ის საჭირო იყო და კოკი აუ რატო გავაკეთე? სად ვიყავი? თურქეთში რო ვიყავით მე და ივანე თურქეთი ხო სულ მაშინ უნდა რომ დამლაპარაკებოდა და მაშინ გავუკეთე ეს Facebook-ი და მესენჯერი და ეხა კლასის ისინი აქვთ ჩატები რაღაცები და სანსოყოლად რო ვკითხულობ ხოლმე ყუდების სიცილით აი სუფთები აი ეს ამასაკის უბოროტოები კეთილები ჯერ ისევ აი ეს პერიოდში არიან სანამ ბევრი რაღაცა ცუდი როგორ ვთქვა ხმეთმა დაიფაროს ყველა ის ჩაენერგებათ და რაღაცა შური და აი ღვარძლი და ეგეთი რაღაცეებით ეგ თაობა ხმეთმა დაიფაროს მე ზოგადად აი ამ წლოვანებას ვამბობ ისევ ბავშვები არიან ისევ სუფთები და წკრიალები არიან ჯერჯერობით და სულ ამით რომ იარო მთელი ცხოვრება ძალიან გაიქნე ეს შესაძლებლობა რომ გქონდეთ რომ ამ ბევრი უსამართლობა რო შეხვდებათ არ გაბოროტდნენ რა არ დაითრგუნონ და სულზე უხაროდეთ ყველა ვაი ერთ რაღაცას
არ გადამიწყვეტი ესე ოფიციალურად და რაღაცა, მაგრამ ერთი რაღაცა ის მაწყუხებს აზრი. ლაშასაც ვიტყვი არ ვიცი, ნახოთ რა. მინდა რომ ტელეფონი შევცვალო. ხო და თურქეთამდე. და რა ვიცი, ვერ გადამიწყვეტია. თუ იყოს და მე ვქნა. ხო, აი ვერ გადამიწყვეტია და თუ გადავწყვეტო მაგას თქვენთან ერთად გავაკეთებ. ხარისხი მინდა ცოტა ვიდეოების გავაუმჯობესო. უკანა კამერა კი კაი, მაგრამ სელფის კამერა ძირითადად სუსტები აქვს ხოლმე და ის ჩემი ძველი ტელეფონი Redmi ძალიან კარგად იღებდა ცეკვებსაც ყველაფერს, მაგრამ გაშტერდა ეგა. ხო და აი ზოგადად ყველაფრისთვის მინდა რომ მასე ვყიდულობ ხოლმე ტელეფონს ზოგადად. რომ ანუ ძლიერი მხარე კამერა გქონდეს. იმიტომ რომ ჩემი საქმისთვის მჭირდება. და ყველაზე ძალიან რაც დავამკვირდი, იცი რა როგორ უნდა ავარჩიო? როდესაც აი სცენაზე ვიღებ ხოლმე ბავშვების ცეკვას რაღაცას რა მშვენობა, იქ მზის ხივია, იქ რაღაცა უცბად ვიღაც ანუ აი სცენაზე კიდე გინახიათ ყვითელი, წითელი, მწვანე რაღაცა რა და ამ ტელეფონს საერთოდ ვერ ვიყენებ მაგისთვის. გადასაღებად ის Redmi საერთოდ აი იჭერდა ფოკუსს ისე რომ აი სულ როცვალებადობა ყოფილიყო Redmi Note 9 მქონდა. თუ 8, რომელიღაცა უფრო 9. 9 კი, იმიტომ რომ ბარბარესია 8. ხო და ისა რო დაიჭერდა ფოკუსს, აი დამთავრებული იყო რა ფერებიც გინდა ის გექნა, აი გეცვალა, აი იდეალურად იღებდა რა. და ეს ვერა. როგორც კი ერთი ფერიდან მეორეზე გადავა, აი ეს ფოკუსს რო ვერ აკეთებს, ხო იცი რომ გაიბლანდება ეს და ესე რომ მიდის მოდის ახლო და აი ძალიან საშიდლება, ძალიან. ხო და აღარ მინდა. რა თქმა უნდა ტელეფონად და ასე გამოვიყენებ, მაგრამ Zoom-ი რომ მოიყვანო ახლო და რაღაცა მინდა რომ მეტად მოკლედ არხის განვითარებისთვის ჭირდება ტელეფონი. ხო და დავაკვირდები საროჭკების მოტანის სიმრავლეს კიდე და ასე გადავწყვიტოთ, მოდი ერთ კვირაში გადავწყვიტოთ ეს თემა. კაი. ვანოს რო უთხრა ანუ ერთად სურო დავდივართ ხოლმე ღიკლის სახლი ქორწილი თუნდაც კინო და რაღაცა და სურო ტელეფონი არ გინდა, მოდი ახალი ტელეფონი იყიდე რა. აი მაქვს ეს აღარ მავტეხა. ეხლა რო ვიყავით თეატრში რაღაც ტელეფონებზე თეოს ახალი ტელეფონი აქვს ვანოს სორს და რაღაცას ვეკითხებოდი კამერით რაღაცა ისე. წავალთ ვიყიდო. აი ამტეხა. აჰა. წავედი ახლა ხარხებო. ყავას დავამთავრებ. ნახე, რამდენი ხანია ორი ვიდეო არ ჩამიწერია, ისე ვიყავი მოწყვეტილი გარესამყაროს. ჩემი შავი გოგო მელოდება რომ კარი გავუღო. ხო გუშინ ვიყიდე ლამპუჭკები. ეს თუ დაიწოს. ხო, აქ უნდა ყვითელი განათება. მოდი პრინცესა, მოდი. მოდი პრინცესა. მე როდესაც ვიყიდულობდი აი ამას 1-2 წლის წინ ვიყიდე, მინდოდა რომ მაქვს მინიმალური რაოდენობა ჰქონოდა ეს. აქ ამას ხო 3 აქვს ეს შუქები და მინდოდა რომ მინიმალური რაოდენობა ჰქონოდა, რადგან ვერ ვიტანდი ბავშვობიდან და ვერ ავხვდებოდი ადამიანს რო ჰქონდა ესეთი ჭაღი და რო ჰქონდა 5-6 და ბევრი ეს ნათურების ადგილი და რო ენთოთ 2-3 მაქსიმუმ 1 და ის უბრალოდ ჰქონდათ რა, რომ ბევრი ეკეთა. მაგას ვერ ვიტანდი და მინდოდა 2-იანი. 2-იანი არ არსებობს, 2-იანი მარტო ის რაღაცა ეს ხვდებით ისეთი რომ აი კედლისა რაღაცა ძალიან ჭერზე მიკრული იყო 2-იანი, მაგრამ ეს რადგან მაღალჭერიანი ეგ არ გამომადგებოდა და ვიყიდე 3-იანი. ხო და ხა
როგორც ახლა სხვაზე არ მიყვარდა, ისე არ მიყვარს, რომ რაღაცები ანათებს, ერთი ანათებს, ორი არა, ან ორი პირიქით და გადაგვეწვა ლამპუჩკები რა და რაც ქონდა ისინი გაუკვეთით. მოკლედ, ერთ სეკეთა თეთრი ნათება და იქითა ორ სეკეთა ყვითელი და თანცი როგორი ნათება იყო. თეთრს არ აუშავ, ყვითელი იყო როგორ იცი? იგივე ხარ რომ გავდივით ასე დავდივ. ხო და აქ რო ვიჯექი, აქეთ ხარ ყვითელი ნათება, ესა თეთრი ნათება ანათებდა, მაგრამ სასშინლად მიჭირი და დახატვა. და ამიტომ პიანინოზე მიდივე ხარით რამდენად ჩანს ნაჩნიკი. სანათი თუ რავი რაცა ქვია რა. ხო და იმენად შევწუხდი ერთხელ მენთო. იქ როდესაც ვიჯექი ძალიან პრაქტიკულად მქონდა მოწყობილი ის. აი ხა მაგალითად აი კრესლოზე რომ ვიჯდე ძალიან პრაქტიკული იქნება ჩემთვის რომ ყველაფერი მაგ მქონდეს სანათიც ჩემთვის პრაქტიკული იქნება რომ აქედან დამინათებს საიდანაც ხატავ იქედან. ხო და ისა ეხა აქ რო ვზივარ აქ შუაში მაგიდან ანუ ყოველ ჯერზე მიხდება აკეცვა ერთის კამზე კომპიუტერი მეორე კამზე მეორე კომპიუტერი რომ უყურებ ხოლმე რაღაცას რო დრო გავიყვანო სამეფო კარის თამაშები დავამთავრებ და პლუს რომ სანათი დავდგი სადღაცას გაკვეხებული ვერ მოვაწვდინე აქამდე მირტყავდა ამ ხელზე შუქს დავიტანჯე და მეთქი არ მინდა და გუშინ რომ ფეიდ რაღაცები ვიყიდეთ ესენიც და ზოგადად ის არის ყვითელი ნათება მიყვარს თვალებს არ ტკენს საერთოდ გააჩირახდნა ყველაფერი მაგრამ მოყვითალო ფერი აქვს და ძალიან მაგარია და ის თეთრი ხო აკაშკაშებს და ძალიან მაგარია მაგრამ თვალისთვის არის ცუდი ეკონომიკა ესეც ეკონომიკა და მე ვთქვი და შენ გაუკეთეს ამივე და სამივე გავაჩირახდეთ და ხა ანათებს დავიდი ხახალხნო კარგი იყო მოვახერხე მოვედი თქვენთან და თუ ამ ძილმა არ მოუწყვიდა კისერი, ჯერჯერობით რაღაც კარგად ვარ, თუ არ მოუწყვიდა კისერი, მოვალ ალბათ კიდე გვიან რაღაცა რა ვიცი. რო გითხრათ დავხატე თუ თავი დამეცინა. დავიდი ხა. აბაჰე და აბაჰო. ამას თუნდაც ჩაუწევ თუ არ დამცხა. იმედია 1 მაისია ხალხო და გამათბობლები ისევ უნთია ხალხს. ხალხს ფეჩები უნთია. რა ვიცი. აბაჰე, კარგად.